გამარჯობა მეგობრებო, დღეს ნახე აქ რამდენი ფულია. სად ვართ დე? ნეკრესში. ნეკრესში. ნახე რამდენი ფულია. ხო. კიდე რას გვეტყვი? ფულებიც არის. ძველებური ფულებია ყველა. რას ფიქრობთ, რატოა აქ ფულები, რატო ყრია? სურვილს ხო არ იფიქრებენ ხოლმე და აგდებენ აქ? კი, დაუხდებათ მერე. ხო, აუხდებათ. მერე ხო არ დახვდებათ რაღაცეები. ეყონება რაღაცა საინტერესოა. კაი, კიდე რას გვეტყვი დე? მოდი ვაჩვენოთ მეგობრებს ეკლესია. ხალხს ამწყდებდნენ ადრე მან. იქ არის და მან ადრე ხალხს ამწყდებდნენ. ხო და აქ ბევრი ადამიანი მოკლეს, აი აქ რო ცხოვრობდნენ. აი იქ გაისკაბი, წამო. არის წამო და ყველაფერს ხედავ, იცი? წამო. აი აქ ნახე რა ლამაზი ბუნება. ძალიან ნახე ულამაზესი აქაურობა. ნახე აქ რა ლამაზია. მან შეხვიდე ოღონდ. ნახე აქედან რა ლამაზი ბუნება. შენახე. ბუნება რა ლამაზია. აქ რაღაცა იქნება ვაწვალი. რა იქნება დედიკო? აქ ვაწვალი მაგარი განძი იქნება. შეიძლება აქ შეხვიდე. კი, შევიდეთ და დავათვალიეროთ. ეს რა? ეს რა? ჩამო. ნახე როგორი სარკმელი. არა, მაქედან აღება არ შეიძლება. აი. ნახე, აი როგორ. ადრე აქ აგდა. აბა ეს რა არის? აქ მეგობი ფულებს ყრიან. ე ფული! აუ არა არის. ნახე, აქ არის, ნახე, ქვევრებია და ეს მე მგონი არის ყურძნის საწური. მე მგონი აი ამაში წურავენ ყურძნს. მოდი ერთი ხუ დავიღო ნახო როგორ. ნახე, აი ქვევრებია აქ. აი აქ ხო, ღვინო არის, აი. აი აქ ცეცხლებს ანთებდნენ ხოლმე? ღვინო, დე. ქვევრია, ნახე. ხო. და ოწოლი რაღაცა იქნება აქ. ხო? ე იქ საიდუმლო ადგილი. ქვემო. ე რა არ შეიხედე. აა დებილო, ე რაღაცა. მაგ შეიძლება იქ ერთი ხურდა გავიღო, ნახო როგორია და ისე დავდო. შეგიძლია აიღო, ოღონდ უკან დააბრუნე. უკან უნდა დაბრუნ, კიდე აქ უნდა დაბრუნ, კაი? შეიძლება რა. წამო, ეხლა სხვაც დავათვალიეროთ სხვა ადგილები. მოდი. მილიარდად ამას მილიარდად ყიდიან. აი, წესით აი აქ რაღაც არ უნდა ავიღო, თუ დააბრუნე უკან. ღვინო დებდნენ ხოლმე და აღარ არის რა. ხო. და თავი და გადავიღოთ რა. მადლობა მეგობრებო დღეს აი აქ მოვდიოდით წინ და განძები ვიპოვეთ. ხო და წერილი ვიპოვეთ და უცებ აი ალექსანდრე დაინახა ხურდა ეგდო ქვებზე და მე დავინახე და დღეს ჩვენი კარგი დღეა. წერილში რა ეწერა? აი ეს თვარის ქვა. თვარის ქვა? და ურისარი ვიპოვეთ. წერილები ვიპოვეთ. ბატონო ალექსანდრე, თქვენ როგორც იცით ყვარელში ყვარლელი ხართ, აქაური შვილი ხართ. ვინ არის ყველაზე გამოჩენილი ყვარლის შვილი? ილია. ილია. ო, ყოჩა, კიდე? ვალერა. <laughs> მოგწონთ ყვარელი? ხო, მაგარია და აი მდინარე და აუზი აი და სახლში გვაქვს. ეს ტბა არის, ამას იცი რა ქვია, რომელი ტბა? ილიას ტბა. ო, ყოჩა ხმა. ნახეთ რა ლამაზია, მამა. კიდე რას იტყვით, აბა? აი ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზია რა. ყველაზე მეტად რა გიყვართ ყვარელში? ტბაზეა კაი. კიდე? და ტავშია კაი. კაია, ერთობით ხო? ბუნებაში. ლამაზი მთებია ხო, ნახ შეხედეთ, ნახე. ხო და ხედავ აბა იქ გულია და მე მიყვარს კახეთი. იქ იცი რა წერია? მე მიყვარს კახეთი. მე მიყვარს კახეთი, მამა. ის გადავ ის გადავიღე. ყველაზე მაგარი საჭმელი რა აქვთ კახელებს? შენ რა გიყვარს ყველაზე მეტად? ხინკალი. მეორე? წადი, წადი. მეც მიყვარს წვადი და მაგარია. ფრი! ფრი კი არა, ვაფშე შენ. რა ფრი? კახეთში ხარ. აქ უნდა თქვა ხაშლამა. ხო, ხაშლამა. აბა. ხაშლამა და მწვადია რა. აი აქ შეგეძლია იყიდო რაღაცები და წამო. აქა? მოდი დავასპონსოროთ, ეს აღარ გავარეკლამოთ უფრო სწორად. აი ეს რა წერია? რა რაღაცა ახატია. რა ახატია? იკაი ყვარელი იმიტომ ქვია, რომ ყველასთვის საყვარელი ადგილი არის რა. ყვარელს დაუმატეთ სა, გამოვა საყვარელი. ნახეთ რა ბუნება არის. რა მთებია შეხებული. როგორი ლამაზი არის მეგობრებო.